საქართველოში საჯარო მოხელეთა ქონებრივი დეკლარაციების მონიტორინგი იწყება მრგვალი მაგიდის ფარგლებში დეკლარაციების შემოწმების სისტემის დანერგვაზე ქართულ მხარესთან ერთად მოწვეული ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციები მსჯელობენ. შეხვედრაზე საქართველოში არსებული გამოცდილება და საერთაშორისო დონეზე აპრობირებული მონიტორინგის საშუალებები განიხილება. მრგვალი მაგიდა საჯარო სამსახურის ბიუროსა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება გიზის ორგანიზებით ეწყობა. ჩვენი სისტემას აკლია მონიტორინგის მექანიზმი. ანუ დეკლარაციების მონიტორინგი და შემოწმება მათ ჩაბარების შემდეგ აღარ ხდება სამწუხაროდ სახელმწიფოს მიერ. სწორედ ამიტომ ხო ჩვენ მოუწვია სოფლიო ბანკის ექსპერტები, რათა მათ გაგვიზიარონ თავი ცოდნა. იმიტომ რომ სოფლიო ბანკი წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე უფრო მთავარ ინსტიტუტს, როდესაც საქმე ეხება ფინანსური დეკლარაციების შემოწმების მექანიზმებს მთელ სოფლიოში. ანტიკორუფციული საბჭოს ხდომაზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ საქართველოში უნდა არსებობდეს მსგავსი ტიპის მონიტორინგის ორგანო და დღეს მიმდინარეობს მსჯელობა იმაზე, თუ ვინ უნდა შეასრულოს ეს როლი და რა უნდა იყოს ამ ფუნქციების ფარგლები.